კრიპტოსაფულე ფანტომმა 19 მილიონიანი ინვესტიცია მოაგროვა. ვიზამ 2.5 მილიარდი დოლარის კრიპტოვალუტის ტრანზაქციები დაამუშავა. სალვადორის პრეზიდენტი კი ელოდება ბიტკოინის ფასის ზრდას. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და თქვენი მყოფებით არხზე ბიტდილერი. ამ და სხვა საინტერესო საკითხებს განვიხილავთ დღევანდელ ვიდეოში, ასე რომ აუცილებლად გვიყურეთ ბოლომდე. ჩვენ კი დავიწყოთ. Solana's bazaze arsebulma kriptovalutis saphule Phantom-ma 19 million dollariani investitsia moagrova. Phantom-is damaarsebelma Brandon Millman-ma ganatskhada rom miqebuli shemosavlebi daekhmareba proekts ganvitarebashi. Phantom-ma soret dges gamoushva sakutari saphule iPhone-is momkhmareblebistvis da aseve akhlo momavalchi gegmaus Android-is saphulis gamoushvebasats. მეგობრებო, ფანტომის საფულის საშუალებით შესაძლებელია Solana staking-ი. თუ გაინტერესებთ აღნიშნული საკითხი, დაწერეთ კომენტარებში და ცალკე უფრო დეტალურ ვიდეოს გადავიღებ ამ თემაზე. ჩვენ კი გავაგრძელოთ. საგადასახადო გიგანტმა ვიზამ 2.5 მილიარდი დოლარის კრიპტოვალუტის ტრანზაქციები გაატარა. როგორც იცით, რიგ პლატფორმებს, როგორებიც არის მაგალითად Nexo და Binance, აქვთ საკუთარი პლასტიკური ბარათები ვიზას ბაზაზე. მომხმარებლები, რომლებიც ასეთ ბარათებს იყენებენ, საერთო ჯამში 2.5 მილიარდი დოლარის ტრანზაქციები გაატარეს ბოლო 3 თვის განმავლობაში, ხოლო 2022 წლის მაჩვენებელი უკვე 3.5 მილიარდ დოლარს შეადგენს. ვიზას გენერალურმა დირექტორმა განაცხადა, რომ კომპანია გეგმავს გახდეს გლობალური კრიპტოსამყაროს ჰაბი, რომელიც საშუალებას მისცემს კრიპტოვალუტის პროექტებს და მომხმარებლებს დაარსონ, გააფართოვონ და შექმნან სამუშაო გარემო ვიზას ბაზაზე. კომპანიის მონაცემების თანახმად, მისი კრიპტო პარტნიორების რაოდენობა იზრდება და უკვე ამ ეტაპზე 65 კომპანიას შეადგენს. მათ შორის არიან ისეთი გიგანტები, როგორიც არის Binance, Coinbase, Nexo, BlockFi, FTX და სხვა კრიპტოვალუტის სამყაროს ნიშნულოვანი წარმომადგენლები. ამერიკის შტატ არიზონაში კი სენატორმა ვენდი როჯერსმა შეიტანა განაცხადი კანონ პროექტის თაობაზე, რომელიც ბიტკოინს მიანიჭებს საგადასახადო ერთეულის ან ვალუტის სტატუსს არიზონას შტატში. დოკუმენტის თანახმად, ბიტკოინის გამოყენება შესაძლებელი უნდა გახდეს, როგორც გადასახადების გადახდის, სახელმწიფო მოსაკრებელის და ვალდებულების დაფარვის საშუალება, რაც მას ფაქტიურად დოლართან გაათანაბრებს. კანონ პროექტის განხილვა და დამტკიცება უნდა შესრულდეს არიზონას სენატორთა პალატაში. აღსანიშნავია, რომ ვენდი როჯერსი კრიპტოვალუტებთან დაკავშირებული ინიციატივებით გამოირჩევა. მაგალითად, მისი იდეა იყო, რომ სახელმწიფო მოხელეებს არიზონას შტატში ხელფასები კრიპტოვალუტაში დაურიგონ. გასული წლის სექტემბერში როჯერსი დაინიშნა არიზონას ბლოკჩეინ რეესტრების და კრიპტოვალუტების ტექნოლოგიის შემსწავლელი კომიტეტის ხელმძღვანელად. სწორედ მაშინ განაცხადა როჯერსმა, რომ არიზონას აქცევდა ციფრული აქტივებისთვის ყველაზე მეგობრულ ტერიტორიად. ჩემი აზრით, მეგობრებო, საკმაოდ ამბიციური კანონ პროექტია და მისი მიღების შემთხვევაში ეს ყველაფერი კოლოსალურ გავლენას იქონიებს როგორც ბიტკოინზე, ასევე მთლიანად კრიპტოვალუტის სამყაროზე. რას ფიქრობთ, მეგობრებო, ამ საკითხთან დაკავშირებით? გახდება თუ არა არიზონა პირველი შტატი, რომელიც მოახდენს ბიტკოინის ლეგალიზაციას? აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი. Binance-მა კი 281 ტრეიდერს ნიგერიიდან დაუბლოკა ანგარიშები. ამაზე კომენტარი გააკეთა კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ჩამპენ ჯაომ. მისი განცხადებით, აღნიშნული ანგარიშების ბლოკირება დაკავშირებულია საერთაშორისო სამართალდამცავთა მოთხოვნასთან, რადგან აღნიშნული ტრეიდერები მონაწილეობდნენ ფულის გათეთრებაში და ამისთვის იყენებდნენ Binance-ის პლატფორმას. მომხმარებლების ნაწილმა გამოთქვა პრეტენზია ბლოკირებაზე. ასეთი ტრეიდერებისთვის Binance-ის აფრიკულმა განყოფილებამ გამოაქვეყნა სპეციალური ფორმა, რომელიც უნდა შეავსონ ბლოკირებული ანგარიშის მფლობელებმა. Binance გამოიკვლევს და შეცდომის შემთხვევაში აღადგენს ბლოკირებულ ანგარიშებს. შეგახსენებთ, რომ ნიგერიის ცენტრალურმა ბანკმა გასულ წელს მოქალაქეებს აუკრძალა კრიპტო ოპერაციების შესრულება. აღნიშნული ბლოკირება შესაძლებელია დაკავშირებული იყოს სწორედ რეგულატორის მიერ დაწესებულ შეზღუდვების პოლიტიკასთანაც. სალვადორის პრეზიდენტმა კი განაცხადა, რომ ბიტკოინის ფასის ზრდა მხოლოდ და მხოლოდ დროის საკითხია და ბიტკოინის შეზღუდული ემისიის გამო მისი ფასი აუცილებლად გაიზრდება. ნაიბ ბუკელემ საკუთარ ტვიტერში დაწერა, რომ დედამიწაზე ცხოვრობს 50 მილიონამდე ადამიანი, რომლის კაპიტალიც შეადგენს მილიონ დოლარს ან უფრო მეტს. ბიტკოინების რაოდენობა კი, როგორც იცით, 21 მილიონია და იმ შემთხვევაში, თუ ყველა მილიონერს მოუნდება იქონიოს ერთი ბიტკოინი, ამის საშუალება ფიზიკურად არ ექნებათ, სწორედ მისი შეზღუდული ემისიის გამო. ეს საკითხი, მეგობრებო, არაერთხელ მიხსენებია ჩემს ვიდეოებში და დიდი ალბათობით სწორედ ეს მომენტი ითამაშებს გადამწყვეტ როლს ბიტკოინის ფასის ზრდაში. ასევე შეგახსენებთ, რომ საინვესტიციო ფონდის ARK Invest-ის ექსპერტებმა
სულ რამოდენიმე ხნის წინ გააკეთეს პროგნოზი იმის თაობაზე, რომ ბიტკოინის ფასი თავისუფლად მიაღწევს $1,360,000 უახლოესი 10 წლის პერსპექტივაში. ასეთ პოზიტიურ ნოტაზე დავასრულებთ მეგობრებო დღევანდელ ვიდეოს. თუ კი მოგეწონათ იგი და სასარგებლო იყო, აუცილებლად დაალაიქეთ. ასევე გამოიწერეთ არხი BitDealer-ი. რაღა თქმა უნდა, Binance-ის, Nexo-ს და სხვა სასარგებლო ლინკები ვიდეოს აღწერაში იქნება. ასევე მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ Nexo-მ დააბრუნა $25 ბონუსები, ასე რომ ვისაც ჯერ არ გაგიულიათ რეგისტრაცია, აუცილებლად გადადით ვიდეოს აღწერაში არსებულ პრომო ლინკზე და სწორედ მისი გამოყენებით თქვენ შეძლებთ მიიღოთ $25 ბონუსი იმ შემთხვევაში, თუ თქვენს ანგარიშზე ერთი თვის განმავლობაში შეინახავთ $100 stablecoin-ებს ან სხვა ნებისმიერ კრიპტოვალუტას. Sul ეს არის მეგობრებო, დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.